წლინჩი დღეს დილით მომხდარი ავტოსაგზაოს შემთხვევის შედეგად 7 ადამიანი დაშავდა საბედნიეროდ, მათ მხოლოდ მსუბუქი დაზიანებები აქვთ მიღებული. დაზარალებულები ამ დრომდე კლინიკაში მედიკოსების მეთვალყურეობის ქვეშ რჩებიან. ავტობუსი, რომელიც თბილისიდან წყნეთის მიმართულებით მოძრაობდა, ჯერ დაგორდა, შემდეგ კი ხეს შეეჯახა. მძღოლს სავარაუდოდ მუხრუჭებმა უმტკუნა. სატრანსპორტო კომპანიაში კი ამბობენ, რომ ავტობუსი გამართული იყო და ტექდათვალიერებაც გავლილი ჰქონდა. 8:30-ზე თბილისიდან წყნეთის მიმართულებით მოძრავი ბოგდანის ტიპის მუნიციპალური ავტობუსი წყნეთის გზატკეცილზე მდებარე ერთ-ერთი გაჩერებიდან დაგორდა. ავტობუსმა, რომელშიც 100-მდე მგზავრი იმყოფებოდა, უკანასკნელ 100 მეტრი იარა, მაღალი სიჩქარე განავითარა და საბოლოოდ ხესთან შეჯახების შედეგად გაჩერდა. წინასწარი ინფორმაციით მძღოლს მუხრუჭმა უმტკუნა. ისე დავიდნენ, რომ არც მაგრამ არაფერი არ მაგრამ თქვენი ჭირნები დავლაგდე და ისის მიმართულებით მიდიოდი თუ წყლეთ? არა, წყლეთის მიმართულებით დაგორდა ავტობუსი. დაგორდა ეგ კიდემ ამიგორდა მანქანა. დავიდნენ ყველანაირად. მუხრუჭები იყო წესრიგში ყველაფერი არ გინდა. ისე ჩავინდივა, ძალიან აქცხავს რა. გზავრების ნაწილმა მოძრავი ავტომობილიდან გადახტომით თავს უშველა. შემთხვევის შედეგად 7 ადამიანი დაშავდა. დაზარალებულების სასწრაფო დახმარების ბრიგადებმა ხეჩინაშვილის საუნივერსიტეტო კლინიკაში გადაიყვანეს. პაციენტებს სიცოცხლესთან შეუთავსებელი დაზიანებები არ მიუღიათ. ავტოსაგზაო შემთხვევაში 7 ადამიანმა მიიღო დაზიანება და გადაიყვანეს სამედიცინო დაწესებულებში. აქედან ხუთის მდგომარეობა საბედნიეროდ სუბუქია, ორი არის საყურადღებო, თუმცა მათ სიცოცხლე საფრთხე არ ემუქრება. სუმოღონელი იქნა 6 პაციენტი. ამ დროისთვის შემიძლია გითხრათ, რომ მათ სიცოცხლე საფრთხე არ ემუქრება. ამ დროისთვის აქედან 5 პაციენტი არის შედარებით სუბუქი. რამ გამოიწვია შემთხვევა და იყო თუ არა ავტობუსი გაუმართავი? სატრანსპორტო კომპანიაში ამბობენ, რომ მანქანამ ტექდათვალიერება გასული წლის ნოემბერში გაიარა. მუნიციპალურ ტრანსპორტზე ზედამხედველ უწყებაში იმასაც აცხადებენ, რომ ხაზის ავტობუსები ქალაქში გასვლამდე ყოველდღიურად მოწმდება. ავტობუსს ტექდათვალიერება გავლილი ჰქონდა 2018 წლის ნოემბერს. გარდა ამისა, ეს ავტობუსი, ისევე როგორც დანარჩენი ყველა ავტობუსი, ავტობაზიდან გამოსვლისას, სანამ დადგება ხაზზე და დაიწყებს მუშაობას, ხდება მისი ადგილზე შემოწმება უსაფრთხოების სისტემების სამოხრუჭენ წილის ასევე სანათების და ასე შემდეგ. შესაბამისად, ამ ავტობუსებს გავლილი ჰქონდა ეს. თბილისის ავტოპარკის უმეტესობას დღეს სწორედ ბოგდანის ტიპის ყვითელი ავტობუსები შეადგენს. ფაქტს პოლონეთიდან გამოეხმაურა დედაქალაქის მერი. მისი თქმით, მოქმედი მუნიციპალური ავტობუსები მიმდინარე წლის ბოლომდე ახალი ევროპული მოდელებით ჩანაცვლდება. ძალიან ძვირ მდგომარეობაშია ყვითელი ავტობუსების პარკი, იმიტომ რომ ყველანაირი რესურსი აქვს ამოწირული, უკვე რამდენი წელია ეს ავტობუსები ემსახურება ქალაქს და წლის ბოლოსთვის ჩვენ გეგმავთ მთლიანად არსებული ყვითელი ავტობუსების პარკი იყოს ჩანაცვლებული აი ასეთი ევროპული ტიპის თანამედროვე ევრო 6-ის ავტობუსებით, რომელიც მოემსახურება თბილისს და თბილისელებს. წყნეთის გზატკეცილზე მომხდარი ფაქტის ზუსტ მიზეზს შინაგან საქმეთა სამინისტრო დაადგენს. უწყება მომხდარზე გამოძიება 276 მუხლის პირველი ნაწილით დაიწყო, რაც ტრანსპორტის მოძრაობის უსაფრთხოების ან ექსპლუატაციის წესის დარღვევას გულისხმობს.